Festivali Artgeni 2004 წელს დაფუძნდა. წლების განმავლობაში Artgenმა მთელი საქართველოს მასშტაბით უნიკალური ეთნოგრაფიული მასალები მოიკვლია და დაარქივა. მათ შორის დაკარგვის პირას მყოფი ნიმუშები. 2021 წლიდან კი მათ სპონსორთა რიგებს შეუერთდა ავერსიც, რომელიც დღემდე ფესტივალის აქტიური მხარდამჭერ და სპონსორია. კომპანია მსმენელებს საკუთარ სივრცეში ჰპირდება სხვადასხვა აქტივობებს, როგორიც არის ვორკშოპები და გათამაშებები იმისთვის, რომ კიდევ უფრო პოზიტიური გახადონ დამსწრეთა განწყობა. Artgeni არის ქართული სული ზეიმი, დამეთანხმება ალბათ ყველა მაყურებელი და ნამდვილად ავერსი არის იქ, სადაც ყველაფერი არის ქართული და ძალიან საამაყოა ჩვენთვის, რომ უკვე მესამე წელია Artgenis წარმოდგენია კომპანია ავერსი და ჩვენ მომხმარებელს, მსმენელს, იქ მოსულ სტუმარს ვუმასპინძლებთ ჩვენ სივრცეში და ხვდება ძალიან ბევრი ლამაზი, საინტერესო და მათთვის სასარგებლო სიურპრიზი, გვექნება გათამაშება, ვორკშოპები, ასე რომ აუცილებლად Artgenze მოსულ მომხმარებელს ველით ჩვენ სივრცეში, იმიტომ რომ უფრო ლამაზი და სახალისო გავხადოთ იქ დასწრება Artgenis ფესტივალზე. იქ არის ყველაფერი ქართული ფოლკლორის, ქართული ცეკვის, ყველაფერი ქართულის, რასაც ქვია ზეიმი, ასე ვთქვათ, და ნამდვილად ძალიან დიდი ინტერესი იყო ჩვენით, რომ იქ ყოფილიყავით, სადაც ყველაფერი ქართული ლამაზად წარმოჩდება და ასე რომ აი ეს იყო ძირითადად განპირობებული, რომ ჩვენ უკვე მესამე წელი Artgenis წარმოდგენი ვართ. 21 Artgenis ნი ამ ციფრის არც მჯერა უკვე იმდენი წელი გავიდა უცებ და 2024 წლის დასკვნითი ნაწილი დაიწყება თბილისში 19 ივლისიდან. ტრადიციულად ის ჩვენი მარგალიტები, რომლებიც რეგიონებიდან ყოველთვის ჩამოყვავს, ისე გვეყოლება ზეპირ სიტყვიერებაში, ქორეოგრაფიაში, ხალხურ რეწვაში, გვეყოლება ის ცნობილი ქართული ჯგუფები, რომლებიც მუდმივად მონაწილეობენ ფესტივალ Artgenze, 33 ა, გაგა ფრანი, რეგიონი, სუხიშვილები, ნინო ქათამაძე, ისაიტი, ჩვენებურები, გვეყოლება დებიუტანტი, პირველი კონცერტი ექნება თემური კოდიასამიძეს, გვეყოლება რაც თავარია სტუმრები 4-5 ქვეყნიდან, ირანიდან, სამხრეთ კორეიდან, ჩეხეთიდან, პოლონეთიდან და ისრაელიდან.